გამარჯობათ. ხელოვნურ ინტელექტს ვუთხარი, რომ ბიძინა ივანიშვილზე დამიწერე ლექსი მეთქი რა. ხო და დაწერა რა თქმა უნდა. ლექსის სახელია ბიძინას ჩრდილი. გზებზე, სადაც ფოთოლი ჩუმად ეცემა, ფული არა, ბეჭდია მისი სიტყვების. ღამეებში სძინავს მთებსაც მისით ნაჩუქარი სიჩუმე და ქარსაც ახსოვს მისი ჩრდილის სიბნელე. ხშირად ელვაც კი ხვდება მის დაფარულ ნებას, როცა თვალებით გაზომავს ზღვას და მთას. ის არ ლაპარაკობს, მინდვრები ლაპარაკობენ მის ნაცვლად და ქვეყანა სუნთქავს მის ჩრდილში თითქოს შუქზე დგას, ისეთი მდუმარეა, რომ დროიც ეშინია. მისი დუმილი უფრო ხმამაღლა ჟღერს, ქარს ცნობს, სიმშვიდე მისი იარაღია და ხის ქერქზე წერია მისი უხმო გეგმა: ო ბიძინა. და მაინც ერთ დღეს იგი მოვა, როცა მდინარეები ისაუბრებენ მის ნაცვლად, როცა ქარები ჩამოიტანენ სამართალს და ჩრდილი გადაიქცევა მზისფერ ქვიშად. ხვდებით ხო? აი ეს არის რეალობა მეგობრებო.